სინდისის ქენჯნარით ჩავიკლათ რა ძამალი, რითი უშველოთ სინდისის წუხილს. ის ჩვენს ხეულზე ხარობს როგორც ჭია სამარის და როგორც მატლი მომრევი მუხის. სინდისის ქენჯნარით ჩავიკლათ რა ძამალი, რომელ ღვინოში, რომელ კუფში, რომელ სითხეში ჩავახჩოთ მტერი, რომლის ის არის. კლავს ჭიანჭველის მოთმინებით უსასტიკესი და ხარბი არის ვით კურტიზანი, რომელ ღვინოში, რომელ კუფში, რომელ სითხეში. უთხარ ლამაზო ჯადოქარო, თუ იცი უთხარ, გონებას შიშით წამოჩოქებულს, ქვეშ მოყოლილი დაჭრილებში რომ ძლივ ზღას სუნთქავს და რომ თელავენ ცხენის ფლოქვები. უთხარ ლამაზო ჯადოქარო, თუ იცი უთხარ, სულთ მობძავს მგელმა, ვისაც უკვე თავს დაუარა და დასტრიალებს ვავი ფრაში იმის იმედი უნდა ჰქონდეს მეთქი თუ არა, რომ მოისვენებს თავის საფლავში სულთ მობძავს მგელმა, ვისაც თავს დაუარა. სამოკუფრული შუქით როგორ უნდა გაისოს, როგორ გაგლიჯოს შუქმა ცხრიადი, კუფრივი ცქელი უცის გროა და უდაისო და არც ვარსკვლავთ აქტის მირიადი. სამოკუფრული შუქით როგორ უნდა გაივსოს, ვინ გვიქრობს მეთქი ტავერნების ფანჯრებში იმედს ძლივს რომ ჯუტავდა და სულ ზღაფავდა, უმთვარო ღამე წამებულებს აწვება მძიმედ, როგორ მივიდნენ თავშესაფართან. ვინ გვიქრობს მეთქი ტავერნების ფანჯრებში იმედს? ჯადოქარო დატანჯულ ხარ ტანჯული ძმისთვის, ამ ცოდვა მისთვის თუ შეგინდვია, რა შხამიანი ისრები აქვს თუ იცი სინდის, ან როგორისთვის და რა მშვილია. ჯადოქარო დატანჯულ ხარ ტანჯული ძმისთვის, შეუმდობელი ცოდვა ჩვენ სულს ბოლოს მოუღებს, შეუბრალებლად ეშვებს გაგვიკრის, როგორც ტერმიტის დაგვიმხობს სულის მონუმენტს და მხობას იწყებს იგი საძირკვლით, შეუნდობელი ცოდვა ჩვენ სულს ბოლოს მოუღებს. დავსწრები ვარ მე ბანალურ თეატრს მრავალჯერ, სადაც ორკესტრი როცა გრგვინავდა, ვიღაც ფერია ჯოჯოხეთურ ზეცის თავანზე, აგიზგიზებდა ცისკრის ჩირაღდანს. თუმცა დავსწრები ვარ მე ბანალურ თეატრს მრავალჯერ და იმ სინათლის ბურუსის და ოქროს ფერია ძირს ანარცხებდა მუდამ სატანას, მაგრამ ჩემ სულში სხვა ლოჟა და სხვა ბარდერია. არ გვიძავს იმედს თუნდაც პატარას, რომ ნახავ შუქის ბურუსის და ოქროს ფერიას.